თქვენ ვით არის თქვენი სახელი ბატონო? ვის უნდა ველაპარაკო? უნდა ვიცო. მე ხომ უნდა ვიცოდი მაშინ, ვის უნდა ველაპარაკო? მე მოვედი თქვენ თქვენთან არ მოსულა ბატონო, მე მოვედი ირაკლი გოგოხიასთან, მერობის კანდიდატთან. ვინ არის? ვინ უნდა გაზე გამედა ბატონო? გიტახალო ვინ არის? თქვენ რომელი ზანდებით ბატონო, რა ქვია? უსგინო გაზე გამერა, დუკინი ჟირა გამერა. უსგინო გა კინოში მიგანო. მე მოვედი ბატონ ირაკლი გოგოხიასთან. ორი სიტყვით თხოვოთ. თქვენ მე გთხოვთ საბუთს იმის გამო რომ მითხე მინახა რო. მე რა ბროდონაია. გამომცემლობა TIESPRESS-ი. ასლა ბანაკო, მანახ საბუთი. და თქვენ რა საბუთით მთხოვთ მე საბუთს? მინახა რომ მოდი ჩემ მე არ მოსულა შენ მოდიხარ ჩემთან. მე მოვედი მერობის კანდიდატი. მე რა ნახები შე. არავია რა. აგიჭირე ხელები გადაგიჭირე. მოვა და დაელაბარაკი რაც. წყალი შემაწყდა ზოგიდე. მუგო მერობაში კანდიდატკმა ამარე გემლორდიანს კანდიდატთან მინდა. ქიმენ ხოძი და ორი მომენტი და გემლორდიანს პროგრამასთან დაკავშირებით ბატონო. არა მოდი გეჯო კაც. მოდი არა. მე გემლორ ხოძი მუ გასკურდა მე. გოგონა ვარე. აზავრეში გიდიჭი გოგონდა არ გოგონდა. ვარე გულინე. არა უბრალოდ ვარა გაგები ხა. ხა მუთუნ ვარა. არ იდეა. გოგონდა სიკასი. ვარ. არა, მე ვთქვით, შეიძლება რომ ავიღო ორი კითხვა დაუსვა მერობის კანდიდატს მის საარჩევნო პროგრამასთან დაკავშირებით. ასე აგებია. შეგეძლოთ ასე გეთქვათ. საბუთი მოითხოვეთ ჩემგან. თქვენ ითხოვთ საბუთს, აუცილებელია თქვენი საბუთი. ასე დანებაზე. მუშენი ტრიგან. ასე გეთუ. ვარ და გეთუ. მოლა. სახე გوارგო. ჟურნალისტი მერაბ როდონაია. საარჩევნო დუძმერზობი გიჩგუდა. საარჩევნო ბუკლეტებში არის დაბირებები, რომელთა თაობაზე მინდოდა გასაუბრება მერობის კანდიდატთან. არ არის ვიცო ბიჭაზე, არ არის 1 საათი. ბიჭო, სი, გაჭერ ბრე ვეჩუა, გემნორდიჭო უზე, გემნორდედე. ვირაგადუკ მანგუ. აქ შეგვიდა მიდა წყალი შემასხის კარის დაყოლამდე. არავის საარჩევნო. ვირა